მოგესალმებით, ეთერში რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. ეს გადაცემა მიმოყავს მე გოგი კვახარეას. ტატო ჯინჯიხაძეა დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. გიორგი კიკონიშვილი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს გიორგისთან ერთად ვისაუბრებთ ამსტერდამის მუსიკალურ ფესტივალზე. ამ ფესტივალის მუშაობაში მონაწილეობა მიიღეს ქართველმა არტისტებმაც. ბასიანი იყო წარმოდგენილი ეს კლუბი ამ ფესტივალზე და რამდენადაც ვიცი, ყოველთვაში გიორგი სოციალურ ქსელებში წერდა და რომ ორ დისკუსიაში მიიღეს მონაწილეობა ქართველებმაც. სანამ შემოვიდოდით სტუდიაში, გიორგი სუთხაი, რომ მედიამ რატომღაც არ გააშუქა ამსტერდამის ფესტივალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ღონისძიება არის, 300,000 თუ 400,000 სტუმარი ყავს მას, ყოველწლიურად იმართება. რამდენადაც ვიცი, ეს არის პრინციპში ცეკვის ფესტივალი და ნუ როგორც არ უნდა ვიხუმროთ ჩვენ, რომ ქართველი ახალგაზრდები დღეს ცეკვავენ და მაგრამ არ იბრძვიან და კლუბებში ატარებენ ძირითადად თავისი ახალგაზრდობის, ასე ვთქვათ, საუკეთესო წლებს და ეს მხოლოდ ხუმრობთ, რა თქმა უნდა, ირონიით აღმოჩნდა, რომ ცეკვა მართლაც შეიძლება იყოს და გახდეს პოლიტიკური მოვლენა. ყოველ შემთხვევაში ამსტერდამის ფესტივალის ორგანიზატორები ამას ამბობენ და როგორც ხვდები, ამ მოსაზრებას იზიარებს გიორგიც. ხო, კარგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამ დისკუსიების შესახებ გვიამბე ერთ-ერთ დისკუსიაზე მე მგონი შენ მოხსენებითაც გამოხვედი. ვინ ესწრებოდა, რა ინტერესებდათ და წლევანდელი ფესტივალი რითი განსხვავდებოდა, რა ვიცი, სხვა ფესტივალებისგან და როგორ მოხვდით ამსტერდამში? ეს ფესტივალი ამსტერდამ დენს ივენთ, ანუ ქართულად რო თარგმნოთ პირდაპირ ამსტერდამის ცეკვის ღონისძიება, იმართება ყოველწლიურად. რა არის ალბათ ერთ-ერთი უდიდესი მუსიკალური ფესტივალი თელსოფლიოში, პრინციპში უდიდესი, მაგრამ ორი კვირის განმავლობაში გრძელდება, 2000-ზე მეტი არტისტი უკრავს და მთელი კვირის განმავლობაში ქალაქის ყველა კლუბი და დარბაზი, თეატრები ან სხვადასხვა სახის დარბაზები არის ათვისებული სხვადასხვა სახის ღონისძიებებით და ჩადის 400,000-მდე სტუმარი ყოველწლიურად და არის არამხოლოდ ესე ვთქვათ გასართობი სახს, არამედ შემეცნებითი შინაარსის კონდე ფესტივალიც, იმიტომ რომ ამ ფესტივალის ფარგლებში ტარდება უზარმაზარი კონფერენციები, გამოსვლები, შეხვედრები, დისკუსიები, იმისათვის რომ თვითონ მთლიანად მუსიკალური ინდუსტრიის და ამ ინდუსტრიის ესე ვთქვათ ნიშნულობის და შინაარსის გააზრება ხდებოდეს ყოველწლიურად, გადაფასება, შეჯამება და აი ამ მიზნით ტარდება ხოლმე დისკუსიები და ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ორ დისკუსიაში, რომელიც გამართა ამსტერდამის ერთ-ერთ საკმაოდ დიდ თეატრში, დელამარ თეატრში, ესე ერქვა. და აღსანიშნავია ბილეთები გაიყიდა. კი, ბილეთებით იყო ამ დასწრება, ვისაც სურდა ბილეთი უნდა შეეძინა ამ დისკუსიაზე დასასწრებად. ну 1200 კაციან თეატრი არის აქ საუბარი და როგორც ორგანიზატორები მოგვითხრეს, პირველად ამ ფესტივალის ისტორიაში მოხდა რომ ჩვენს დისკუსიაზე აბსოლუტურად ყველა ბილეთი იყო გაყიდული. ანუ იცოდნენ თქვენი კლუბის შესახებ თუ აინტერესებდათ უბრალოდ საქართველოსში? კი, რა თქმა უნდა, იცოდნენ. ბასიანი ბოლო წლების განმავლობაში იქ ალბათ ყველაზე დიდ სახელად, ერთ-ერთ ყველაზე დიდ სახელად, რაც საქართველოდან გასულა, ესე ვთქვათ, რამაც გლობალური მნიშვნელობა შეიძინა და დღეს ამ მუსიკალური ინდუსტრიის უდიდესი სახეები საუბრობენ ამ კლუბზე, როგორც სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო კლუბზე და რიგ შემთხვევაში როგორც სოფლიოს საუკეთესო კლუბზეც. ეს არ იყო, არ გამოვიდა კლუბის რეკლამა? ეს არ იყო, ჩვენ იქ მოჩავდით არ გვისა ბასიანზე არ გვისა კლუბზე არ გვისა, ამას მაინტერესებს. ჩვენ ბასიანზე სასაუბროთ არ ჩავედით იქ, ჩვენ მიგვიწეს როგორც კლუბის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, რომლებსაც ვისაუბრეთ მთელი სოციალურ და პოლიტიკურ მოვლენებზე, რაც აი ამ კლუბის დაფუძნებას და დაარსებას მოყვათან და ყველაფერზე პრინციპში, რაც ჩვენს გარშემო ხდება. პრინციპში საქართველოს მდგომარეობაზე. საქართველოს მდგომარეობაზე, მათ შორის პოლიტიკურ მდგომარეობაზე ვისაუბრეთ, ნარკოპოლიტიკაზე, ლგბტ უფლებებზე, სოციალურ უფლებებზე ვისაუბრეთ, იმაზე, რაც 12-13 მაისს ხდებოდა თბილისში, ანუ ვისაუბრეთ ჩვენს ქვეყანაზე, პრინციპში ეს არისო, ესე ვთქვათ, კლუბზე სასაუბროთ არ ჩავსულართი. ხო, და თავად ეს ფესტივალი, რა ვიცი, რაზე აკეთებს აქცენტს, თქვათ, იდენტობის პოლიტიკაზე, სოციალურ პრობლემებზე, რა ხალხი იკრიბება აქ?
აი ეს შინაარსობრივადაც ძალიან გაშლილია, იმიტომ რომ სხვადასხვა კონფერენციები ტარდება, ამიტომ სხვადასხვა დარბაზებში, სხვადასხვა თემატიკით. მნიშვნელოვანი თემატიკები არის, თქო, ქალაქის დაგეგმარება, მათ შორის სოციალური პრობლემები, იდენტობის პოლიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ქვია ლგბტ უფლებები. ასევე გამოდიოდნენ მუსიკალური ინდუსტრიის წარმომადგენლები, რომლებიც საუბრობდნენ უშუალოდ ინდუსტრიაზე, როგორც ბიზნესზე, თქო, სხვადასხვა არტისტების მენეჯერები, კლუბების მფლობელები. ან ძალიან მრავალ ფეროვანი შინაარსის ფონე ფესტივალი არის და ერთ აქ არის ყველაზე საინტერესო, ამიტომ არის რომ ყველაზე საინტერესო ამ კონფერენციებს შორის ამ საერთაშორისო აუდიტორიისთვის აღმოჩნდა ის პროცესები, რაც დღეს მიდის საქართველოში. რატო შენი აზრით? ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პროცესები, იმიტომ რომ გასცა აი განსაკუთრებით 13 მაისის მოვლენების შემდეგ, აი ეს რუსთაველზე რაც კი ამბობთ ხოლმე მხოლოდ კლუბებში ეკავთ, მაგრამ ნახეთ 200 ადამიანი რუსთაველის გამზირზე. Ну, გამოგიყვანეს გარეთ. რისთვის და ადგილი არ დაგვიტოვეს. სხვაც არ დაგვიტოვეს გარეთ მოგვიწევს. გამოგიყვანეს ქუჩაში. კი, უჩვენეთ კიდეც რამე. კი, ნაჩვენები იყო Resident Advisor-ის, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ონლაინ გამოცემაა მუსიკის შესახებ, Resident Advisor-ის მოკლე ფილმი თბილისის შესახებ, ეს პატარა ნაწყვეტი. ასევე ბასიანის დამწერალ ნაჯავრაშვილმა მინი დოკუმენტური ფილმი გააკეთა ამ მოვლენებზე და ეს ფილმი იყო ნაჩვენები და იყო ამასთან ერთად ჩვენი ეს თქვა სპიჩები. და შენ აღნიშნე ილაპარაკე ლგბტ უფლებებზე და დისკრიმინაციაზე. იყო თუ არა წარმოდგენილი ქვეყნები, სადაც დისკრიმინაცია კიდევ უფრო აშკარაა ვიდრე საქართველოში? ჩვენთვის მე ამსტერდამში ჩავდიოდით, რა თქმა უნდა, მოდი ჩვენც დიდი ქონა იმისა, რომ განსაკუთრებული ინტერესი იყო ჩვენს მიმართ და აუდიტორია, რომელიც იყო მოსული, მთლიანად უკვე იცნობდა იმ სიტუაციას, რაც დღეს ჩვენ ხდება, ანუ ახალი, ან იცოდნენ ის მოსასმენადაც მოდიოდნენ. მაგრამ ყველაზე დიდი შეიძლება ითქვას შოკი მივიღე, როდესაც ამ დისკუსიის შემდეგ გამოვედი და ძალიან ბევრი ადამიანი მოდიოდა სხვადასხვა ქვეყნებიდან, ინდუსტრიის წარმომადგენლები, აქტივისტები და ძალიან ბევრი ისეთ კარგი საუბარი ჰქონდა. მაგრამ ყველაზე არც გასაოცარი იყო ჩემს როდესაც მოვიდნენ ინდოელი აქტივისტები, ინდოეთიდან ჩამოსული აქტივისტები. შეცვალეს ახლა კანონები. რომლებმაც ზუსტად ეს მითხოს, რომ ორი კვირის წინ, აი ესეთ რაღაც მითხოს, რომ ორი კვირის წინ ჩვენს ქვეყანაში მივახციეთ როგორც ქნა ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზაციას და ეხლა როდესაც გეგმავთ ჩვენს მომავალს და ჩვენს მომავალ აქტივიზმს, თავარ მისაბაძ მაგალითად და ინსპირაცია და შაბეჭილებად აღებული გვაქვს თბილისი და საქართველო. ეს შოკი იყო, იმიტომ რომ საუბარი არის საქართველოსა და თბილისზე 17 მაისის ქვეყანაზე, სადაც 5 წლის წინ 20,000 ადამიანი მოსაკლავად მოგზავდა ქვიარ აქტივისტებს და 5 წლის თავზე არ ვიცი რა მივიღეთ შედეგი, რომელიც შთაბეჭდილების მიმცემი არის ისე ჩორულ ქვეყნებშიც კი ადამიანებისთვის, როგორც არის ინდოეთი. თვლით თუ არა, რომ აქ გარკვეული როლი სწორედ კლუბურმა ცხოვრებამ ითამაშა? ჩემი ეს აქ უდიდეს როლი ითამაშა კლუბურმა ცხოვრებამ, იმიტომ რომ კლუბები ეს იყო სივრცეები და აქ ხოლმე ბასიანზე არ არის რა თქმა უნდა საუბარი. კლუბები ეს იყო სივრცეები, სადაც ეს ერთადერთი ადამიანებმა არ იგზნეს თავი მარტო. კი, ერთადერთი უსაფრთხო ადგილები იყო, სადაც ადამიანებს შეგვეძლო თავისუფლად შეკრება და ჩვენ თვით გამოხატვა და შესაბამისად მოხდა ზუსტად იმ ადამიანების გაერთიანება, ვისაც რაღაც საერთო ძალიან ბევრ საკითხში საერთო პრობლემები და საერთო წუხლები ჰქონდა, რამაც შესაბამისად მე უკვე გამოიწვია ჩვენი გაერთიანება ამ საერთო პრობლემების ირგვლივ და რაც უკვე შემდეგ თავისთავად იქცა მოძრაობად. და არის ისეთი ქვეყნები, სადაც საკლუბო ცხოვრებას უჭირს დღეს, დასავლეთში მაგალითად? აი უნდა ცურთ რო თქვა ამ ინდუსტრიის განვითარება. საინტერესო არის ის, რომ ის რაც ის ფუნქცია, ის პოლიტიკური და სოციალური შინაარსი, რაც საქართველოს შეიძლება კულტურმა ცხოვრებამ, საკლუბო ცხოვრებამ, ყველგან არ არის. არა, ეს ყველაფერი არის სწორედ ევროპული და დასავლური 90-იანებში და 80-იანების ბოლოს აი ეს მთელი რეივ კულტურა სწორედ აქედან წამოვიდა და სწორედ აქედან დაიწყო, იმიტომ რომ იქაც იმ დროს იგივე დეტროიტიდან დაწყებული, არ ვიცი, ბერლინში, ლონდონში სწორედ ჩაგრული ჯგუფები იყვნენ, ესე ვთქვათ, იგივე პროცესები გაიარეს უბრალოდ აი ამ კლუბებში მოხდა მათი გაერთიანება და მთელი ეს პოლიტიკური და პროტესტული დატვირთვა შეიძინა იქ. მაგრამ რაღაც პერიოდის შემდეგ ამასაც ცალკე საუბრის თემარი ალბათ, რატომ და როგორ დღეს ძალიან ბევრი ამ ინდუსტრიის წარმომადგენელი საუბრობს იმაზე, რომ ევროპაში და დასავლეთში საკლუბო ცხოვრებამ დაკარგა პოლიტიკური და სოციალური შინაარსი და იქცა ჰედონისტურ გასართობ ადგილებად. და 12-13 მაისის მოვლენების შემდეგ, როდესაც ნახეს თბილისში რა ხდებოდა იმისთვის, რომ ადამიანებს დაეცოთ ერთი კლუბი
ერთი კლუბის დასაცავად, ხო? ანუ ორი კლუბი იყო ამ შემთხვევაში, მაგრამ კლუბის დასაცავად და არამხოლოდ კლუბის დასაცავად, აბსოლუტურად ყველა იმ იდეის და ღირებულების დასაცავად, რაც აი ამ ადამიანებს გვერთიანებდა. როდესაც ეს ნახეს, რა მოხდა თბილისში, ევროპაში და დასავლეთში დაიწყო ხელახლა დაიწყო ტალღა კლუბების როგორც პოლიტიკური მოძრაობების. ჩვენი ამბებიდან ორ კვირაში ბერლინში ჩაატარეს საპროტესტო რევი და 70,000 ადამიანი გამოვიდა თუ არ ვცდები და 70 კლუბი შეუერთდა ამას და დღეს უკვე ამსტერდამშიც რო ვიყავით ამაზე გვესაუბრებოდნენ იქაური თქვა ინდუსტრიის წარმომადგენლები რომ იქამდე თუ სხვანაირად იყო დღეს ახლა ეხავს დადიოდა კლუბში და იყო პოლიტიკურად ან სოციალურად არააქტიური ადამიანი ანუ მთელი ეს ვთქვათ მიმართულება შემოაბრუნა თბილისის საკლუბო ცხოვრებამ ევროპის და დასავლეთის საკლუბო ცხოვრებას. და არის თუ არა საშიშროება თბილისში რომ თბილი ეს კლუბიც გადაიქცეს ჰედონისტურ სივრცედ და ალბათ ხელისუფლებებს ეს უნდათ აი შემითხარი რომ ბაქოში იხსნებაო ხო მე სულიად არწონებული რომ იქ პოლიტიკურ სიმწვავეს ის სივრცე ვერ მიიღებს იმ პირობებში რა პირობებში ცხოვრობენ ახლა აზერბაიჯანელები საქართველოში ხო აი ძნელი არის ამაზე წინასწარ საუბარი. აი კლუბებში დადიან ადამიანები ახალგაზრდები რომლებიც გეტყვიან ალბათ რომ აუ მე პოლიტიკა არ მაინტერესებს. კი, არიან ადამიანებიც, არიან ესეთი ადამიანებიც რომლებიც და არის ესეთი თქო ფართებიც რომლებიც ცდილობენ რომ დისტანცირდნენ აი პოლიტიკური შინაარსისგან. ეს არის ადამიანების არჩევანი. არჩევანი და მათ გადაწყვეტილება ბუნებრივია ჩვენ შემთხვევაში ვიაზრებთ აბსოლუტურად ყველა იმ გამოწვევას ის წინაშე გასწეს ქართული საზოგადოება ჩვენ და ჩვენი ქვეყანა უბრალოდ ფიზიკურად სხვა გზას და შანსს და გამოსავალს ვერ ხედავთ, გარდა იმისა, რომ აქტიურად იყო ჩართული აი ამ პროცესებში, სხვანაირად, ნუ კარგად ხედავთ საიტკენაც მიდის ხოლმე, როდესაც აქტიურად არ არიან ჩართული ადამიანები პოლიტიკურ ცხოვრებაში. დღეს ვიცი, რომ ბათუმში ბერლინში მიდიხარ, იქაც ფესტივალი ტარდება. ხვალ მიფრინავთ ბერლინში, მონაწილეობა უნდა მივიღოთ კონფერენციაში, რომელიც არის შტადნახტ, რომელიც არის ბერლინის გამის ეკონომიკის და საკლუბო სცენის ალბათ ერთ-ერთი უდიდესი კონფერენცია და იქაც სწორედ ამ მიზნით მივდივარ და იქაც შეგვიძლია თქვა რომ უდიდეს მოლოდინები არის ჩვენს ვიარ თან ჩვენთან ერთად მონაწილეობას იღებენ არ ვიცი ბერლინის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კლუბის ტრეზორის დამფუძნებელი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფესტივალის ატონალის ფაუნდერი დეტროიტის ანდერგრაუნდ რეზისტენს მოძრაობის დამფუძნებელი ან ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ჩეკრება არის ბერლინში და იქაც სწორედ აი მიზნით და იგივე მოლოდინებით ჩავდივარ. კეთილი. დიდი მადლობა გიორგი კიკონიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე. ტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. მადლობა.